დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი პირველად არსებობის მანძილზე წლის ჭრილში უმასპინძლებს 15 საათსა და 30 წუთზე ფრანკფურტიდან დაშვებულ ბორტს, სადაც იქნება მემილიონე მგზავრი. და მემილიონე მგზავრს, რა თქმა უნდა, დაუხვდებით ისე, როგორც მას შეეფერება და ამ მნიშვნელოვან დღესთან დაკავშირებით საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ორგანიზებით ქუთაისში ცისფერ ყანწელთა ქუჩაზე მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა სახის ღონისძიება გამართება და ჩვენი ჟურნალისტი ახლა ანი გზირიშვილი შემოგვიერთება, რომელიც უფრო მეც გვეტყვის. Ani, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით ქუთაისის აეროპორტიდან, სადაც საზეიმო განწყობა უკვე იგრძნობა, რადგან აქ ემზადებიან მემილიონე მგზავრის დასახვედრად. არაერთი აქტივობაა და ღონისძიებაა დაგეგმილი დღეს ქუთაისის აეროპორტში. მზადება უკვე აქტიურ ფაზაში შედის. თუ რა ღონისძიებები იგეგმება, ამის შესახებ უკვე ირაკლი ქარქაშაძე ისაუბრებს. ირაკლი, დილამშვიდობის. პირველ რიგში გიოცავთ ისტორიულ დღეს და გუთხრათ მაყურებელს მთელი რიგი ღონისძიების შესახებ, რომელიც დაგეგმილია არა მარტო აეროპორტში, არამედ ქალაქშიც. პირველ რიგში მოგესალმებით ანა, მადლობა რომ გვეწვიეთ და ჩვენთან ერთად ხართ დღევანდელ დღეს. დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის დღე არა მხოლოდ მგზავრების დახვედრის, არამედ ეს არის ძალიან დიდი ისტორიის პრინციპში ახალი თავი და ჩვენ გვაქვს დღეს დაგეგმილი ბევრი სხვადასხვა ღონისძიება იმისთვის, რომ საზოგადოებას, ჩვენს მგზავრებს გაუზიაროთ ის ემოციები და გრძნობები, რომლებიც ამდენი წლის მანძილზე დაგვიგროვდა და 70 წლის ისტორია, ხო? კი, სწორედაც, რომ 70 წლის ისტორია აეროპორტის გახსნის დღიდან და წლევანდელი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ რიგში პანდემიის შემდეგ მოახდინეთ სრულად ძველი დინამიკის აღდგენა და მეორე რაც მნიშვნელოვანია ამ აეროპორტის არსებობის ისტორიაში, 70 წლიან ისტორიაში. 70 წელი საკმაოდ ბევრია. ნამდვილად, პირველად ერთი წლის ჭრილში ვემსახურებით მილიონზე მეტ მგზავრს. რაც მიგვაჩნია, რომ ძალიან დიდი შრომის, ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგია და ჩვენი გუნდი აგრძელებს ამ მიმართულებით აქტიურ მუშაობას. ჩვენ დღეს აეროპორტში ჩვენს მგზავრებს დავახვედრებთ სხვადასხვა ინსტალაციებს, სხვადასხვა გამოფენას, სადაც ასევე გაიგებენ ძველი აეროპორტის შესახებ. ჩამოფენილ მგზავრებს დახვდებათ ვიდეო გვირაბი. იგბია მგზავრებს, შეგვიძლია ასე ვთქვა. ნამდვილად, ჩვენ უკვე ვიცით, რომ ბოლო დღეებია თითქმის ყველა მგზავრის დონეზე ვითვლიდით, რომ არ გამოგყარო და ეს მნიშვნელოვანი მომენტი და ვიცით, რომ ფრანკფურტიდან ჩამოფინდება ჩვენი საპატიო მემილიონე. თუ იცით უკვე ვინ იქნება? ჩვენ ვიცით, რომ ჩამოფინდება მემილიონე მგზავრი ფრანკფურტიდან და თუ ვინ იქნება უშუალოდ მემილიონე, არ ვიცით, ამას ჩვენს კოლეგა უწყებებთან, მესაზღვრებთან, ჩვენ თანამშრომლებთან ერთად დავითვლით და მათ თვითონ მგზავრს სიმბოლურად გადავცემთ პეტრე ოცხელის პასპორტის ფინავი მღებავი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ იქნება კარგი მოსაგონარი თითოეული მათგანისათვის. ჩვენ გარდა მგზავრებისა დღევანდელი დღე ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლურია იმ კუთხითაც, რომ ჩვენ ცალკე ხაზს ვანვითარებთ და დღეს გვინდა რომ გავიხსენოთ ის ძალიან ხანგრძლივი ისტორია, რომელიც ამ აეროპორტს და არა მარტო უშუალოდ ამ აეროპორტს, ასევე ქუთაისში იყო ქალაქში მცირე ზომის აეროპორტი. გავიხსენოთ ეს ისტორია და მოწვეული ვქავს ძველი ავიატორები, ვეტერანები, რომლებმაც მთელი თავიანთი ცხოვრება მიუძღვნეს ავიაციას. თავაზობთ, რომ გადავინაცვლოთ ზევით, სადაც სხვა ის საზეიმო მიღების ფარგლებში გადაეცემათ მათ ჯილდოები და სიგელები, ხო? მათთვის გვაქვს, მათთვის ნამდვილად სიურპრიზი, გვინდა რომ მას დაუფასოთ ეს ძველი შრომა და ისტორია და მადლობა გადაუხადოთ იმ ისტორიისთვის, რომელიც მათ შექმნეს და ჩვენამდე მოიტანეს. ანუ ასევე ქალაქშიც არის დაგეგმილი ხომ ღონისძიებები ცის ფეღანწელთა ქუჩაზე? ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ეს არ არის ჩვენი ლოკალური ღონისძიება და შევეცადეთ, რომ ეს ქალაქშიც შეგვეტანა ეს განწყობა და ის
განცდა, ის ემოციები, რომელიც ჩვენ გვაქვს და ეს არ არის მხოლოდ აეროპორტის ღირსშესანიშნაობა, ეს ქალაქის და რეგიონისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და სწორედ ამ მიზნით გვაქვს დაგეგმილი, რომ ქალაქში სხვადასხვა აქტივობები ქონდეს. საზეიმო ღონისძიება გამართება დღეს საღამოს 4-ის ნახევარზე, ჩამოფრინდება ფრანკფურტიდან ჩვენი მემილიონე მგზავრი. შემდეგ გვექნება დღეს პირველად გადავიღეთ აეროპორტის ისტორიაში სარეკლამო რგოლი და ამის პრეზენტაციას დღეს გვექნება და დარწმუნებულიო, რომ ძალიან მოეწონებათ, იმიტომ რომ თვლი, რომ ძალიან თბილი ემოციური ვიდეო გამოგვივიდა. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებს წარმატებებს. ახლა აუცილებლად უნდა გადავინაცლო ქუთაისის აეროპორტის ყოფილ დირექტორთან, რომელსაც ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია აკავშირებს ამ აეროპორტთან. გილომშვიდა, მის ბატონო თემურ. მოდით ვუთხრათ მაყურებელს, რამდენი წლის იყავით, როდესაც დაიწყეთ აეროპორტში მუშაობა? თან გადავინაცლოთ და დავატარეთ. 97 წელს მოვედი, 20 წელს მფრინავი ამ აეროპორტში და მის მერე აკავარ. საერთოდ ავიაცია ესეთი დარგია, თუ ჯაგითია, მე ვეღარ მოშორდი. ფინავი იყავით ხო თქვენ? ფრენდი. თუ ფინავზე თავიდან მე გადავედი ვერტფრენზე, იმიტომ რომ ქუთაისში არისო დიდი თვითფრენები იყო ვერტფრენები პირველ კლასის და გადავედი და მუშაობდი 18 წელი სანამ ჯანმრთელობა მეყო. მე ჯანმრთელობის გამო შევწყვიტე ფრენა და გადავედი აეროპორტის დირექტორის პირველ მოადგილედ. ჩვენ მე წელი ვიმუშავე ხან დირექტორად, ხან პირველ მოადგილედ და მოვედი აქამდე. აი როგორი გძნობა, როდესაც ამდენ წლის მერე უყურებთ აეროპორტს, უკვე არაერთი ფრენ, საერთაშორისო ფრენას. საერთოდ ისეთი ქუთაისში მარტო იყო ფრენა მოსკოვიდან, ლენინგრადიდან, ნუ კიევი ლენინგრადი იყო. კრასნოდარის მარტო საერთოდ კავშირის ქვეყნებიდან და არასდროს ძალიან რთულად დასაჯერებელი იყო ჩვენთვის, რომ ასე გაიზრდებოდა მგზავრთან ნაკადი, ასე ყველაფერი. მე დირექტორი ვიყავი და სულ გული მწყდებოდა, რომ ახალგაზრდა თაობა არისო და მე თვითონ ვიცი, ჩვენ რო წავად დამთავრებული იქნება, აღარავინ აღარ მოვა ქუთაის აეროპორტში მეთქი და მაგრამ არ გამართდა ჩვენ და სასახაროლოთ. მოვიდნენ ახალგაზრდები, ხელფასებით შედარებით კარგად და ყველაფერი, მაგრამ საჭიროა კიდევ მათთვის მე ასეთი სურვილი მაქვს, რომ მოემატოთ მათ ხელფასები და არ გაგვიხსენ კადრები, ძალიან კარგი კადრებია, მიხარია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. როგორც უკვე მოისმინეთ, 4-ის ნახევარზე ფრანკფურტის რეისი დაჯდება ქუთაისის აეროპორტში და უკვე ქრონიკიდან შეიტყობთ, თუ ვინ გახდება ის იგბრიანი მემილიონე მგზავრი. დიდი მადლობა, ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას და მე მიხარია, რომ 4-ის სამხელა ბანერია აეროპორტში და ყველას გონია, რომ ეს რეისები ქუთაისის აეროპორტიდან შედგა რაღაცა რამდენიმე წლის წინ. სინამდვილეში 70-წლიანი ისტორია აქვს, მაგრამ პირველი ფრენა განხორციელდა ჯერ კიდე 94 წელს, როცა ქუთაისიდან მესტიაში გაფრინდნენ და პეტრე უცხელმა ნახა ეს პროცესი. და მერე, როცა უკვე ლევ ესაკიამ გადაწყვიტა ავიაციაზე ფილმის გადაღება და ესკიზები დაუკვეთა 4-ს, გაახსენდა და იმ შტაგონებით დახატა ეს სრულიად გენიალური უკან თვითფრინავები, რომელიც იმ დროს ჯერ არ არსებობდა და 10 წლის მერე გამოვიდა ზუსტად ისეთი თვითფრინავი, რაც იმას დახატული ჰქონდა და ნუ ეს ბეტმენის ჩაცმულობა, რომელიც მე იცინასარმოთ ყველა, იმიტომ იყო 4 წელი დროს გასწრებული პირდაპირ კავშირში. პირდაპირ კავშირში. ყველაფერი სიკეთე ქუთაისიდან მოდის და მე ეთერი დამთავრდება თუ არა მოვდივარ ქუთაისში, რომ ეს ისტორიები უფრო ცლად მოგივა.